იქნება ჩვენი გადაცემა, ყოველას კიდევ ერთხელ მოგესალმები თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიაზე და სიამოვნებით წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს წნეთში მდებარე წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის ბელსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანიშვილი დილომშვიდობის მამაო დაგვეც. დაგვეცეთ მამაო. ერთმანშვიდობის დილა მოგანჩეთ. აუ დღეს ჩვენ ვისაუბროთ მისია და ევანგელიზაციის შესახებ და თავდაპირველად მოდით განმარტოთ, კარგად განმარტოთ მაყურებელს, იმიტომ რომ შინაარსი ალბათ ყოველას მოიხსენება, როცა განმარტოთ, მაგრამ კონკრეტულად რას გულისხმობს და შემდგომ განვაგრძოთ საუბარი. ზოგადად ეკლესიის მისია არის სახარების სიტყვის, ქრისტეს სიტყვის მიტანა, ხარება ნებისმიერ ადამიანამდე. მიუხედავად იმისა, რომ ამდენი საუკუნეა, ამდენი წელია ქრისტეს სახარება იქადაგება, ეკლესია მოქმედებს, ეკლესია დაფუძნებულია და თუნდაც ბოლო უკვე 3 ათეული წელია ეკლესია, 3 ათეულ წელზე მეტი ეკლესია აქტიურად მოქმედებს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მისი ევანგელიზაციის პროცესი არ უნდა მიმდინარეობდეს. ეკლესიის უდიდესი პრიორიტეტი, უმთავრესი პრიორიტეტი სწორედ მისი ევანგელიზაცია, შემდეგ საღვთისმსახურება და შემდეგ საზოგადოებასთან თანამშრომლობა, თანადგომა. და ის სწორედ სახარების ქადაგება, სახარების მიტანა მეტად მნიშვნელოვანია და ეს არ გულისხმობს ცალსახად ამბიონურ ურთიერთობას, ამბიონურ კომუნიკაციას, ვინაიდან ამბიონური ურთიერთობა მოიცავს არსებულ მრევლს, არსებულ სამწყსოც, სადაც უკვე მოსული საზოგადოება მიდის, რა თქმა უნდა, მათი განსავლა, მათი მუდმივი წინსვლა აუცილებელია და სხვაგვარად მრევლის ერთ მდგომარეობაში კონსერვაცია დაუშვებელია და ეს სწორედ მრევლის საყურადღებოდ ხდება, რომ მათი განსავლა უნდა ხდებოდეს ქრისტეში, მაგრამ აღნიშნოთ, რომ ამბიონზე მოსული საზოგადოება, ერთი კონკრეტული, რაც არ უნდა დიდი ან მცირე იყოს, ის მხოლოდ ერთი სოციუმია, რომელიც არ გულისხმობს ფართო არეალს. მაცხოვარი კი ამბობს, წარვედით და მოიმოცა თქვენ ყოველი წარმართი და ნათლისმცემლის სახელით მომამისთა და ძმათა დასულისაც მიდისა და დღეს ჯერ კიდევ საზოგადოების უზარმაზარი ნაწილი, მით უმეტეს რეგიონები ამ ყველაფერს მოკლებულია და თქვენ წარმოიდგინეთ შიგ თბილისშიც სათანადო ღმა არ მიძვნება. ანუ ამ შემთხვევაში საუბარია ქრისტეს სიტყვის გავრცელება ეკლესიის კედლებს გარეთ. და ამ შემთხვევაში სწორედ მისიის საქმე ეს არის, რომ საღვთო სიტყვა საზოგადოების ყველა წევრთან, საზოგადოების ყველა ასაკთან მივიდეს თანაბრად, სათანადოდ და მათთვის განმარტებული იყოს და ნათელი იყოს, რაში მდგომარეობს ქრისტეს თანაც ჭეშმარიტი სწავლება, როდესაც დღევანდელ დროს რელიგიით სპეკულირება სამწუხაროდ ყველაზე იოლი საქმე გახდა და უამრავი ფსევდორელიგიური დაჯგუფებანი არსებობს, თუ ეკლესიას სახელ შეფარებული, ხშირად სასულიერო პირის ფორმაში გამოწყობილი სხვადასხვა დაჯგუფებანი, რომლებიც ესესხებიან მართლმადებლურ ეკლესიას, თუმცა მათი შინაგანი არსი, შინაგანი წამსი აბსოლუტურად უცხოა ქრისტეს სწავლებისაგან, სახარებისეული სწავლებისაგან, ეკლესიური ფორმისაგან და ამგვარად ხშირად დაბნეულობას აქვს, გარკვეულობას აქვს, დაქსაქსულობას აქვს და არასწორ მიმართულებას აქვს საზოგადოების ამას თუ იმ ნაწილში. მამა, თქვენ ბრძანეთ, რომ მხოლოდ ამბიონით არ უნდა შემოიფარგლებოდეს მისია და ევანგელიზაცია, ანუ ქადაგება. აი დღეს 21 საუკუნეში რამხელა მნიშვნელობა აქვს საერთოდ ქადაგებას და რამდენად არის გამოყენებული ვთქვათ ყველა ის საშუალება, რაც დღეს გვაქვს, გულისხმობ ტექნიკურ საშუალებებს, იგივე ინტერნეტს, ტელევიზიას, იმისთვის რომ ჭეშმარიტი სიტყვა გავრცელდეს. რამდენად იყენებს ამას ის ვისაც ხელმწიფება? ну зогадат ეს რამდენად უნდა იყენებდეს კიდევ საიტანში? უпросторат ალბათ ეს იქნება კითხვა, სწორად გასმული. ტელევიზია წეხება, რა თქმა უნდა, დღევანდელ დროს მე ვთვლი, რომ ყველაზე დიდი მისიონერული ფუნქცია სწორედ ამ შემთხვევაში საშუალება არის ტელევიზია, რადგანაც ეს საზოგადოების ცხოვრების ერთგვარ წესა და რითმად იქცა. თუნდაც იმ დროს, როდესაც დღევანდელ დღეს ადამიანი დღის განმავლობაში მოქანცული სათანადო გონებრივ კონცენტრირებას ვერ აკეთებს,
წიგნთან დასაჯდომად და შესაბამისად ანალიტიკური მუშაობა გასწიოს საკუთარ თავში და გადააფასოს დღის განმავლობაში მიღებული ინფორმაცია, შეაჯამოს საკუთარი მოქმედება, საკუთარი ცხოვრების აზრი მიმართულება სულა და იმ ყოველდღიურ დინამიკაში ხშირად ადამიანი ორიენტირის გარეშე ბრმავდინებას მიყვება. აი სწორედ ამ შემთხვევაში, როდესაც წესად იქცა მექანიკურად ტელევიზორთან დაჯდომა, აი ტელევიზია ამ შემთხვევაში ყველაზე კარგი საშუალებაა და ჩემი აზრია ზოგადად, რომ ამ შემთხვევაში მისიის უნიშნელოვანესი ნაწილი სწორედ ტელევიზიამ უნდა იტვირთოს. რა თქმა უნდა, არსებობს ეს ტელევიზია, მადლობა ღმერთს, აქვს ჩვენ ეს ეკლესიას, თუმცა სურვილი იქნება, რომ მეტი ხელშეწყობა იყოს, მეტი თანადგომა იყოს არასაკუთრებულ ეკლესიის ბაზაზე, რა თქმა უნდა ეკლესიიდანაც, მაგრამ საზოგადოებრივი მხარდაჭერა უნდა იყოს, რადგანაც ეკლესია ჩართულია არამხოლოდ ცალსახად ევანგელიზაციის სფეროში, არამედ კულტურულ მისიასაც ეწევა და ეროვნულ თვითშეგნების მისიასაც ეწევა. რამდენადაც ეს უკვე ჩვენში შესისხორცებულია და ქრისტიანობამ ქართული ფენომენი შექმნა და სწორედ ამ ქართული ფენომენის ხელახლა გაცოცხლება საჭირო, რადგანაც დღეს, როდესაც ქართულ ფენომენზე ვსაუბრობთ, ეს ფენომენი დაკარგული გვაქვს, ეს სახე გადაგვარებულია, რადგანაც ქართული ცნობიერება აღარ არის ის, რასაც ზოგჯერ ადამიანები სიქადულით დაესესხებიან წარსულს. ამიტომ სწორედ ამ ყველაფრის გასოცხლება, რომელმა იდეამაც, რომელმა ორიენტირმაც ზოგადად ჩვენი ცნობიერება შექმნა და რაც ჩვენი სასიქვადულოა, ამის ყველაფრის განახლება მოწოდება უნდა მოხდეს. ამას სწორედ ეს ტელევიზია ყოველგვარი პირფერობის გადაჭარბების გარეშე ვიტყვი, რომ ტვირთულობს, უბრალოდ მეტი თანადგომა საჭირო ამ ყველაფრის განხორციელებისთვის, რადგანაც სათანადო რესურსებია საჭირო, ნუ ეს უკვე ტექნიკური საკითხებია. მე უბრალოდ ვიძახი, რომ საზოგადოებრივ და სახელმწიფოებრივ მხარდაჭერაც აქტიური უნდა იყოს ამ ტელევიზიის. თუმცა მამალევა ხშირად მოგვისმენია, რომ დავუშვათ ეკლესიისთვის, ანუ სოციალური ქსელი იქნება, ინტერნეტი იქნება, პრესა, ეს არ არის ადგილი, საიდანაც უნდა იქადაგოს, არსებობს ეკლესია და ამბიონი. პარალელურად ამისა თქვენ ახსენეთ, ხო, დაჯგუფებები, სხვადასხვა დავუშვათ ადამიანები თუ გარკვეული ჯგუფები, ყველა საშუალებას იყენებენ იმისთვის, რომ რაღაც თავიანთი აზრი მოყვნენ საზოგადოებას, ხო? მაგრამ ზოგი ამბობენ, რომ დავუშვათ თუ ეკლესია მონოპასუხს, არსებობს დავუშვათ ქადაგება, არსებობს ამბიონი და არ არის ეკლესიის საქმე ქუჩაში გამოსვლა თუ პრესაში დაწერა თუ ინტერნეტის გამოყენება. აი ამაზე არის. დიახ, ერთს დავამატებ, მამო, ძალიან ბევრს აღიზიანებს ხოლმე, აი თქვა ხატების გაზიარება სოციალურ ქსელში და ამბობენ, რომ ეს მიუღებელია, თქვა. არის თუ არა ქადაგების ერთ-ერთი ფორმა, თქვა, აი დღესასწაულის მიულოცვა, თუნდაც სოციალური ქსელის საშუალებით, თუნდაც ხატის გაზიარება. ანუ აუს რომელიმე წმინდანზე, თუ წმინდანის სცენება, და ის ცხოვრების დაწერა, ბიოგრაფია, ანუ რეალურად თუ არის ამის მოტივი ის, რომ უფრო მეტმა ადამიანმა გაიგოს, რა ღია რა მნიშვნელობა აქვს და ასე შემდეგ. დემოკრატიული ხედვა ამგვარია, რომ თითოეულ ინდივიდს თავისი აზრის გამოხატვის უფლება აქვს. თავისთავად ამ ინდივიდში სოციუმიც გულისხმება, რადგანაც სოციუმი ინდივიდთა დაჯგუფებას წარმოადგენს და ამ შემთხვევაში ეკლესია უზარმაზარ სოციუმს წარმოადგენს და თავისი აზრის დაფიქსირების უფლება აქვს. როგორც მიუხედავად თქვა რელიგიური ნიშნისა, ეთნიკური ნიშნისა, თუ რასობრივი თუ სხვადასხვა ნიშნის მიუხედავად. დღეს, როდესაც საუბარია სექსუალურ სახესხვაობებზე, ასე ვთქვათ, თუ კი შეიძლება ასეთი დაჯგუფება დავარქვათ და ასოციუმებად დაიღოს, მე რაც ნორმალურად არ მიმაჩნია, რომ ეს მეტის მეტად ხელოვნურია, თუ კი დაუშვათ და მათ აქვთ, შესაბამისად ნებისმიერ სოციუმს, როგორც ინდივიდს, აქვს უფლება თავისი აზრის ხმას გაუზიაროს. ეს უკვე მათი არჩევანია, რამდენად გაიზიარებენ. სწორედ ამ შემთხვევაში, რადგანაც სოციალურ ქსელებზე და ტელევიზიაზეა საუბარი, გადავხედოთ მაცხოვრის მოქმედებას. მაცხოვარი საჯარო თავყრელობის ადგილებში ქადაგებს. რა თქმა უნდა, მაცხოვარი გადის უდაბნოში, გადის ზღვაზე, სადაც მას ხალხი დაყვება. ნუ ეს ამ შემთხვევაში მაცხოვრის მოქმედება იყო და სწორედ ის პირველი სოციუმის, პირველი ეკლესიის ჩანასახი იყო, როდესაც ის ხალხი მას უკვე საკადებლო მიყვებოდა, მაგრამ გავიხსენოთ პირველი მოქმედება, როდესაც მაცხოვარის სწავლებას იწყებს სინაგოგაში. ნუ მაშინ დღევანდელი თვალსაზრისით რომ შევხედოთ, ფაქტიურად სხვა კონფესიაში, სხვა რელიგიურ დაჯგუფებაში იწყებს მოქმედებას.
Anurarum, Matsori, Taure lobbies at Gulshi, Scraps, Kadagebas, Saulebas, Azris Gaziarebas. She said, Bamis at Mas, Tadebitia, Negatiuri, Gans Oba, Atmospero, Tabota, Tunsara Mas, Azris Gamuatus, Upleba Conda, Echolebru, Normaicoda, Estaure lobbies at Gilebi. Smrawa Perovani go, Esigo, Sabanelli, Esigo, Synagoga, Esigo, Tazari, Esigo, Tsaro, Mindori, Kalaki, Esatuis, Adgili, Sadats, Sazugadueba, Ikribe Botaholme, Tamatshori Soret, Ikatsudita, Ikuziarebda, Taus Sitwas. I'm sure Jekles is Mokmed was Anguari, Trivan, Delishinag, Adamian Tauriloba, Soret. Samtsukharo ue mtlianat socialur kselebshia gadasuli tsotskhali komunikatsia daikarga tavistavad eklesia valdebulia miukhedavod imsa rom garkouli arasasiamono adgilits aris radganat is gulitad urtiertobas moklebulia da tsotskhali sitqvis tsotskhali emotsiis mitana rtulia ამ შემთხვევაში მას მხატრული ენა ჭირდება, ანუ წერლის უნარითვისება ჭირდება, რომ წერილობით ფორმატში განათავსო ის ემოცია, რასაც ქრისტეს სიტყვა ატარებს. თუმცა ეს შესაძლებელია, მაგრამ ეს დისკომფორტი გადაილახება და თავისთავად ეკლესიას ვინმე ეს მოწონს თუ არ მოწონს, ეს არეალი ასარჩევი აქვს და თავისთავად ტელევიზია იქნება სოციალური ქსელი თუ ის ნებისმიერი ახალი არეალი, რომელსაც თანამედროვეობა ყოფით განვითარებადი თანამედროვეობა შემოგთავაზებს, თავისთავად ეკლესია, სადაც ადამიანები იქნება შეკრებილი, იქ არის ვალდებული თავის ხმა დააფიქსიროს. დანარჩენი უკვე მსმენელზეა დამოკიდებული, იქ მყოფ შეკრებილებზეა დამოკიდებული. Გაიზიარებენ ასრს, მოიწონებენ, მოისმენენ თუ არ მოისმენენ. Აზრის გამოხატვის უფლება ყველას აქვს. Ამ შემთხვევაში კი ეს ეკლესიის პრეროგატივაა, რომ ქრისტეს სიტყვა მივიტანოთ. Რა შეეხება გამოხატვის ფორმებს, ნუ ეს სხვადასხვაგვარია: სწავლებანი, თხრობანი, ამა თუ იმ წმინდანებზე, მოვლენაზე, დღესასწაულზე, თავისთავად ბუნებრივია. ხატის გაზიარებას რა შეეხება, ну, ეს ადამიანის პრეროგატივაა იმ დღესასწაულს იმ ხატის წარმოჩენით გამოხატავს თუ რა და როგორ. Მაგრამ თავისთავად ეს რაღაც გადაუხვიათ უკვე თემიდან, სოციალურ ქსელებშია თუ გიყვარს გაიზიარე თუ არა და გაატარე. ხო, ეს ცოტა ეს არის. ცოტა დემაგოგიური ძალადობრივი პროცესი არის და თავისთავად არასნაირი სახით არ შეიძლება რელიგიით სპეკულირება. Ეს არ არის სწორი ფორმატი ან სიყვარულის ან რაიმე პოზიციის წარმოჩენისა და თავისთავად მორწმუნე საზოგადოებამ ჯობია გაიზიაროს ეს აზრი, რომ თავშეკავება მართებს. დიახ, მამა, აი საუკუნეების განმავლობაში ქადაგება სხვადასხვა სირთულე ახლდა ხოლმე, თან თქვა იყო დრო, როდესაც ქრისტეს სიტყვის ქადაგებას ცეცხლითა და მახვილით ებრძოდნენ. აი დღეს რა სიტუაცია არის ამ მხრივ? დღეს სიტყვის თავისუფლება არის რეალურად, მაგრამ არის სხვა შეფარული ბრძოლები. რამდენად ადვილია დღეს ქადაგება და რა სირთულეები ახლავს? მე ფიქრობ, რომ დღევანდელი პროცესი პერიოდი გავს ქრისტეს ქადაგების პერიოდს, როდესაც ასთა სხვადასხვა იყო, როდესაც სხვადასხვა აღსარებლობითი და სწავლებითი მიმდინარეობები არსებობდა, იყო იქ ცალსახად სამოძღვრო, იყო ცალსახად აღსარებლობითი, ცალსახად სხვადასხვა კუთხით და მაცხოვრის სწორედ იმ დიდი დაქსაქსულობის დროს მოვიდა, როდესაც მსოფლიო იმ ერთი ცისქვეშ, თავისი ცისქვეშ, თავისი მზისქვეშ გაერთიანა. Და რა თქმა უნდა აღნიშნოთ, რომ ნებაყოფლობით, სწორედ ნებაყოფლობითობა იყო იმისი დასტური, რომ ეკლესია 4 საუკუნეზე მეტი მარტვილობით გაატარა და თავისთავად ადამიანი მარტვილობაზე მხოლოდ და მხოლოდ ნებაყოფლობით მიდის. ამან ძალიან დიდი შინაგანი ძალისხმევა ჭირდება და მარტვილობა ყოველთვის მისაღწევი არ არის, ყოველთვის შესაძლებელი არ არის. Ай, სწორედ ეს თავისუფალი ნება იყო პრინციპი, რომელთაც ეკლესია მაშინ განვითარდა. დღესაც ამგვარი არის იდეური დაპირისპირება, ამ შემთხვევაში ეკლესიისთვის ეს უცხო არ არის, ეს ამგვარი გამოწვევები და თავად მაცხოვარი ამბობს, რომ ნეტარკმა თქვენ დევნდნენ, ყვედრიდნენ და თქვა ყოველი სიტყვა ბოროტის, თქვენ დამომართ სიცრუით ჩემთვის. Სწორედ სიცრუე იყო მაცხოვრის დროს და ცილის წამება და ბოროტის სიტყვის გება მაცხოვრის თვით მაცხოვრისადმი დაპირისპირებული და ეს ადამიანი და ზოგადად
საეკლესიო სოციუმი ამითი არ უნდა შეწუნდეს, თვითონ მაცხოვარი ამბობს ამისთვის. Უკვე თუ მემდევნეს, თქვენ წერდევნენ. Უკვე თუ სიტყვანი ჩემი დაიმართნეს, თქვენ ისე დაიმართნენ. Ახაც ამგვარი მდგომარეობა არის. Თუ არ არის მოსწავლე უპირატესი და უფროსი თავის მასწავლებელზე. Თუ მაცხოვარმა, თვით მაცხოვარმა ჯვარცმა გადაიტანა, ეკლესია ბუნებრივია, რომ ჯვარცმის გზაზე დგას. Და გოლგოთის გზაზე მიდის. საეკლესიო გუმბათებიც სწორედ ამას გამოხატავს, რომ ჯვარგუმბათოვანი ტაძრის ფორმატი ამგვარია, რომ ქრისტეს ეკლესია ჯვარსაცმება და ამაღლდება ზეცისკენ, სწორედ გოლგოთით, რომელსაც გუმბათიზე ჯვარი ადამშენებული, რომელიც ზეცისკენ მიისწრაფვის და ზოგადად ვიცოდეთ, საზოგადოება მიცოდეს. მორწმუნე ქრისტიანობამ, რომ მორწმუნებმა ქრისტიანებმა, რომ აღდგომა გოლგოთის გარეშე წარმოუდგენელია, არ არსებობს და შესაბამისად გაბწყინება არ გულისხმობს ეკონომიკურ აღმასვლას. 64 დედამიწაზე არ შენდება. აზრის დაპირისპირება, სიძნელე, აზრთა შეუთავსებლობა, ცილისწამება მოსალოდნელია, მაგრამ ქრისტიანის მოქმედება ცხოვრების წესი პირველ რიგში უნდა იყოს ქადაგება ქრისტეს სიტყვისა. როდესაც ვამბობთ ვართ ქრისტიანები და ამ შემთხვევაში მისია ევანგელიზაციის საკითხი ცალსახად იერარქიის პრეროგატივა არ არის, არამედ ეს მრევლის პრეროგატივაც არის. ამაში ყველანი თანამონაწილეობთ. მართალია პავლე მოციქული ამბობს, ნუ ყოველი სწავლით, ნუ ყოველი მოძღვრით, ნუ ყოველი ქადაგებდით, ნუ ყოველი წინასწარმეტყველებდით, არამედ ვისთვის სწავლოთ, ვისთვის ქადაგებად, ვისთვის მოძღვრებად და ასე შემდეგ. მაგრამ ყოველი ადამიანი, როდესაც ატარებს ქრისტიანის სახელს, ის ქრისტეს ცხოვრებას უნდა შეესაბამებოდეს თავის მოქმედებით. ცალსახად პასუხი თავის გამართლება, რომ სუსტი ვარ როგორც ადამიანი ბუნებით და ცოდვა დამახასიათებელია, ეს გამართებული პასუხი არ არის. ხშირად ეს უკვე სისტემატიურ თავის მართლების იძენს, სახეს იძენს, რაც უკვე ადამიანს ინდიფერენტულობას ძენს, ინდივიდუალურ მორწმუნეს და გულხელდაკრეფილი დგას თავისი მანკიერების, თავისი შეცდომების წინაშე. და იყავი როგორც ხარ, ეს არ არის მართებული. უნდა იყო როგორც პავლე მოციქული ამბობს, მარადის საკუთარ თავზე მაღლა დავივიწყებ უკანას და წარმოემადები წინას. მიუესრაფი წინას. სწორედ ეს უნდა იყოს ქრისტიანის პრინციპი და მთელი მისი ცხოვრება არის რა, რომ ქრისტიანი არა უბრალოდ ცალსახად ნათლის ღებით ხდება ქრისტიანი, არამედ თავის შინაგანი ცხოვრებით და მსგავსით. ძველი ქრისტიანებისთვის სწორედ ეს იყო საინტერესო დამახასიათებელი კათაკმევლობა, როდესაც ისინი ჯერ კიდევ ნათლის ღებამდე ქრისტეს ცნებების შესაბამისად იწყებდნენ ცხოვრებას, მის შესწავლას, გათავისებას და საკუთარ ცხოვრებაში განხორციელებას. ამის შემდეგ მიიღებდნენ დასტურს, რეკომენდაციის შესაბამისად, რომ ის სათანადოდ შესაძლებელი იყო, რომ ქრისტიანის ცხოვრება, ანუ ქრისტიანის ცხოვრების თანადი იყო და შესაძლებელი იყო მისი ნათლის ღება. დღეს ეს ჩვილობიდან ხდება. ამიტომ, როდესაც ადამიანი ცხოვრობს, ეს პასუხისმგებლობა უნდა გაითავისოს და თავის ცხოვრებაში უნდა განახორციელოს თავისი სისუსტის მიუხედავად ქრისტეს მაგვარობა, ქრისტეს მსგავსობა და თუნდაც მან არაფერი იქადაგოს, მისი სათნოებანი იქნება ქადაგებელნი. როგორც მაცხოვარი ამბობს, იყვარებოდეთ ურთიერთას და ამით ცნან, რამე თუ მოწაფენი ჩემი ხარ. და სიყვარულია ყველაზე დიდი პირობა, რომლითაც ქრისტეს სიტყვა განივრცობა და განიქადაგება, რადგანაც სწორედ უჟულო კაცობრიობა, ბოროტმოქმედი კაცობრიობა სიყვარულით მოიწყვიდა მაცხოვარმა და მიუხედავად იმისა, რა სხვა აზრისაც არ უნდა იყოს, რა სხვაგვარი მოქმედებისაც არ უნდა იყოს, რა ბოროტმოქმედიც არ უნდა იყოს ადამიანი, რა მანკიერი და რა ცოდვილი, მუდამ მოლოდინში და მზად უნდა ვიყოთ სიყვარულით თანხმედრისთვის, იმ თითოეული ადამიანისთვის, რომ როდესაც მასში ერთვენიერ დღეს მარცვალი გაღვივდება და მას საკუთარი ნიადაგი, საკუთარ ბაზაზე არ ეყოფა ის ნიადაგი, რომ განხორციელდეს მასში ის სიკეთე, მაშინ ჩვენ უნდა დავახვედროთ, ჩვენ უნდა დავეხმაროთ და სწორედ როგორც პავლე მოციქული ამბობს, ერთმანეთის სიუტიძიმე იტვირთეთ და ქრისტეს შვილი ასე აღასრულოთ. ეს არის მისია, ეს არის ევანგელიზაცია თითოეული ინდივიდისა, დანარჩენი უკვე ეკლესიის საქმეა, რომელიც სწორედ ქრისტეს სახით დაიწყებს
მუდმივად განახორციელებს ქრისტეს სწავლების ქადაგებას. მამალეონ, თქვენ ბზანით რომ დავუშვათ არ არის მარტო სასულიერო პირის პრეროგატივა ქადაგება და თვითონ მორწმუნე ეკლესიურმაც დავუშვათ თავში ცხოვრების წესი იქნება თუ თავისებურ უნდა იქადაგოს. მაგრამ აი საჩელება გავალოთ ზღვარი რომ დავუშვათ ეს ქადაგება არ გადავიდეს ამაოდ მეტყველებაში, არ გადავიდეს რაღაც ამპარტმანებაში, ხიბლში და მეორე მომენტი, აი დავუშვათ არის შემთხვევა ხო რომ იქ შეიძლება იყოს რაღაც გარკვეული სოციუმი, გარკვეული საზოგადოება, ვიწერთ აზრი არა ქადაგებას და შეიძლება დალდატანება გამოიწვიოს შენ აზრის თავის მოყვება თუ შენი სარწმუნოების თავის მოხვევა. ეს მომენტი თუ თქოს რომ ყველგან არ ღერს ქადაგება და დაუშვათ თუ ხდები რომ არ არის საჭირო და ეს იქნება უბრალოდ ამოუთმეტყველება და უაზრობა იქ არ უნდა იქადაგო. ამ შემთხვევაში თვითონ სახარება მაცხოვრის ცხოვრება არის ყველაზე კარგი მაგალითი. ჯერ ცალსახად რომ ადამიანმა იცოდეს სად არის მისი ზღვარი, ამისთვის საჭიროა ყველა ასპექტით იცოდეს რწმენა ქრისტესი. ანუ ერთ კონკრეტულ მხარეს, ერთ კონკრეტულ ასპექტს არ უნდა დაადგეს იმ გზაზე, არამედ მრავალმხრივ სრულყოფილი ცოდნა უნდა ექონდეს საკუთარი რწმენისა, საკუთარი აღსარებლობისა და ამგვარად იმოქმედეს. თვითონ ამოსავალი წერტილი ისევ და ისევ სახარება არის. ამ შემთხვევაში მაცხოვარი მოქმედებს და წინააღმდეგობა და შეურაცხყოფა ხდება და ისევ მაცხოვარი მიუხედავად ამისა პრინციპულად ქადაგებს ასწავლეს და ისევ მაცხოვარი გვასწავლეს ძაღლთა და ხორთა მარგალის უნდა უფენთ. მოტრიალდებიან, გათელავენ და თქვენც დაგამცირებენო. აი სწორედ ეს მდგომარეობა ადამიანმა თავისთავად ურთიერთობისას უნდა მოსინჯოს. მზაობა უნდა ნახოს ადამიანში. თავისთავად ხელოვნურად რაიმე ვითარებაზე საუბარი შეუძლებელია. ეს მართლა ძალადობრივი იქნება, თუნდაც მორწმუნესთან ისაუბროს. ხელოვნური ამ შემთხვევაში ხშირად პათოსურ სულს, ანუ არაბუნებრივ სულს ფადებს, რომელთაც არც თვითონ მთხრობელი, არც მსმენელი ამის მზაობაში არ იქნება. ეს ადამიანმა თვითონ თავად უნდა იგრძნოს და ისევ სწავლება და ქადაგება გავიმეორებ, რომ ყველა მორწმუნის საქმე არის. ქადაგებაზე აღნიშნე, რომ ყველა მორწმუნე თავისი მოქმედებით, თავის ბუნებრივი მოქმედებით უნდა ქადაგებდეს, როდესაც ის დარია ქრისტესი და მისი სათნოებები უტყვათ მოქმედებით ქადაგებენ და ამბობენ ქრისტეს სახარების შესახებ. და დანარჩენი გავსწავლელნი არიან, წმინდანინო ჰერის ადამიანი იყო, საერო ადამიანი იყო, მაგრამ ქრისტეში განსწავლული და ქადაგებდა და უფლისაგან მოწოდებული. ამ შემთხვევაში თავად ადამიანი, როდესაც კარგად განსწავლული იქნება, ვალდებულია თავის ცოდნა გააზიაროს, ის მსგავსად 5 და 10 ტალანტის და 1 ტალანტის ბოძებული სამქონესი. და ადამიანი, რომელიც თქვა, არ არის განსწავლული, თავისთავად უხერხულია მან ვინმეს რაიმეში განსწავლა დაიწყოს. და თავისთავად უპირველესი, რასაც ვიტყვი ისევ და ისევ, ეს არის ცოდნასთან ზიარება. ერთ რამეს დავაგვირგვინებ, რომ ხშირად ეკლესიასთან კომუნიკაცია ამბიონით შემოიფარგლება ხოლმე. არადა ეკლესია აქ თუნდაც აი ჩემ პრაქტიკაშია ცალკეული ქადაგებანი, ცალკეული შეხვედრები ეკლესიის კედლებს გარეთ, ანუ ამბიონის სივრცის გარეთ, ლიტურგიული ღვთისახურების გარეშე. და იქ ხშირ შემთხვევაში პასიურობა აქვს, როდესაც ადამიანი არ ცდილობს, რომ ინფორმაცია მიიღოს, ის აბსოლუტურად მოუმწიფებელი რჩება თვითონ ქრისტესთან შესახვედრად და გარე აზრებთან, გარე სხვა ინფორმაციასთან შესახვედრად. და სწორედ იმ რაზეც ახან ვისაუბრეთ, აზრთა სხვადასხვაობისას საკუთარის უცოდინარი საკუთრის შეურაცხყოფას და საკუთრისგან გამიჯვნას იწყებს. და ძირითადი პროცესი, როდესაც ადამიანი ეკლესიისგან განედინება, ამ შემთხვევაში არის სწორედ ეს ინფორმაციის უქონელობა, სარწმუნოების უცოდინრობა. და სწორედ ეს არის საჭირო და ხშირად წეღანა ერთი რაღაც ასპექტიც ვახსენეთ, დღეს გავრცელებულია ფსევდოქრისტიანული, ფსევდომართლმადიდებლური დაჯგუფებები. თუ სალოსები, თუ მლოცველების, თუ რაღაც ალკე, რაღაც შიდა მიკროეკლესია აქვს და აი სწორედ ეს უცოდინრობა განაპირობებს ამ დაჯგუფებებში, ან სოციუმებში უნებლიეთ თავის ამოყოფას. ძალიან დიდი მადლობა. თუმცა ისინი თავის მხრივ ძალიან კარგად მუშაობენ, ბროშურებს ჩუქნიან ასეთ გზავნეულ ადამიანებს და ასე შემდეგ. ესეც უნდა აღინიშნოს. და მისია არის საჭირო. ძალიან დიდი მადლობა, შევახსენოთ მაყურებელს, დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი საუბრობდა სტუდიაში.